მე ვარ დავი 32 წლის თბილისიდან. მუშაობ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაკავებული ვარ, ჩემ ცხოვრებაში ყველაზე დიდი და მთავარი ადგილი უჭირავს მაინც მუსიკას. შეხარ სულით ხორცავდე როკერი. ერთადერთი რაზეც ყველაზე მეტად მეუბნებ არის ის, რომ ძალიან არ მინდა გაუცრუო იმ ხალხს იმედები, ვისაც ჩემი შეერა. ძალიან მომეწონა, დავი, მართლა ძალიან მომეწონა. პირველ რიგში მომეწონა ის, რომ იყო თავის უფლად და ის ხალხთან მოვიდა და არა იმის მარტო ჟიურისთან, არა, ის ხალხზეც მუშაობდა და ეს მომეწონა ძალიან. მე ვარ შენი ნამღერი, ძალიან კმაყოფილი და აუცილებლად დაგვსვავდი ამ სკამს. მე ვურჩევდი თამთას, რომ დატოვოს დავი ჯგუფში, მეც მყავს ეგეთები ჩემს კატეგორიაში და მე დავაჯახოთ ერთმანეთს. ნახოთ ვისი აჯობებს. მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო, თამთა. უნდა გითხოთ, დავი რჩება პროექტში თუ მიდის? რაღაცის მეშინია სიმართლე რო თქვა და ვიტყვი. ჩემი ბიჭების გეშინია. ხო, გიორგი. და ცოტა შენც მაშინებ. სუცო. არ შეგეშინდეს თამთა. დავი დაჯი. What's up?